გარეგანი აგებულებით ჩვენ ვთქვით, რომ ფუტკარის შესწება სამი ძირითადი ნაწილისგან. აქ ცოტა მოკლედ ვისაუბრებ და არა ისე, როგორც წინა ლექციაზე. თავი, მკერდი და მუცელი. თავი და მკერდს აქვს ძალიან ძლიერი ქიტინოვანი გარსი. ქიტინი ამაგრებს, რა თქმა უნდა, ფუტკრის ცხოველს. ქიტინზე ზევიდან არის კუტიკულა. კუტიკულა არის ის, რაც გარემოსთან არის შეხებაში და კანზე დიდი რაოდენობით არის ბუსუსები, რომელიც ქიტინის ჩონჩხისებური წამონაზარდებია. იგი ასრულებს დამცავ მექანიზმს ქარისაგან, მტვერისაგან, სხვადასხვა ხმაურისა და ასე შემდეგ. ქიტინი პასუხობს რეაქციას იქიდან იმპულსის გადაცემით, გაღიზიანების იმპულსის გადაცემით ტვინზე და შემდეგ იქიდან მოდის მე რეაგირება. რატომ აქ ყველაზე მეტად ქიტინი, ესე იგი ძლიერად წარმოდგენილი თავს და მკერდს? იმიტომ რომ თავი და მკერდით ასრულდება ძალიან დიდი სამუშაოები, რომელსაც ფიზიკური ზეწოლა სჭირდება. თქვენ გითხარით, რომ თავი სჭირდება იმისათვის, აქ შუბლი მაგარი, რომ როდესაც შემოაქვს ფუტკას ყვავილის მტვერი, მან უნდა მომზადოს ფაფა თავის მომავალ თაობას თაფთან ერთად შერევის სახით, გამიგეთ? ამიტომ ვინაიდან ყვავილის მტვერი დაფარულია ბალზამის შრით, იგი უნდა დაშალოს აუცილებლად, უნდა დაბზაროს, რომ ეს ბალზამის შრე მოაშოროს ფუტკარმა და მერე მასში არსებულ შიგთავში გაურიოს თავის ბიოსინთეზის პროდუქტები, გაურიოს თაფლი და მოამზადოს ბარტყის შემდგომი გამოკვებისათვის, რომელიც უნდა შეინახოს ჯერ კიდევ. იმიტომ რომ როდესაც უკვე ტექნოლოგიურად დაამზადებს ამ ფაფას, მერე მაგაზე დაასხავს თავს თაფლი, რატომ? იმიტომ რომ კონსერვანტია. ამ კონსერვაციის შემდეგ მასში არც ერთი მიკრობი, ბაცილები ისინი არ განვითარდება და შეინახება, როდესაც დაშიდება ფუტკას ბარტყის გამოსაკვებად, კვლავ გადახსნის და მიიღებს ისე. მაგრამ ერთი რამეც უნდა ვიცოდეთ, რომ როდესაც მეფუტკრეობაში უკვე პრაქტიკულ მუშაობას დაიწყებთ, თქვენ ნახავთ, რომ ბარტყის გარშემო ღიად არის ყვავილის მტვერი, არ ბეჭდავს ფუტკარი. კია მომზადებული, მაგრამ კონსერვანტი არ გაუკეთა. რატომ? იმიტომ რომ ის იმ წელს გასახარჯათა აქვს და ეკონომის პრინციპზე ცხოვრობს ფუტკარი. ხო გითხარით, რაღა შოლს წავიდეს და იქ გადაბეჭდი თაფლიანი გახსნას, კიდე რამდენიმე იშრომოს, იქიდან მოუტანოს და აჭამოს. პირდაპირ თავისი მდებარეობის ირგვლივ არის ეს ყვავილის მტვერი და პირდაპირ იღებს და აჭმევს. ეს გავიგეთ ხო? სწორი, აი ამიტომ აქვს ძალიან მაგარი შუბლი, რომ ამას დაწყოლა უნდა და ყველაფერი ინსტრუმენტი თვითონ ორგანიზმზეა მოწყობილი ფუტკრისა. ეხლა იქ ვერც კოვს ვერავინ ჩაუდებს იმას, ვერ ჩაქუჩით, ვერ ჩაორჩაატყავს და ვერაფერი. ეს ყველაფერი უნდა გააკეთოს ფუტკარმა, გამიგეთ? მეორე ორგანო ეს არის ისაქვია მკერდი. მკერდზეც ძალიან ძლიერი არის, ისაქვია ქიტინი, მაგარია. რატომ? იმიტომ რომ აქ არის ყველა სამოძრაო აპარატი. თუ არ იქნება კუნთოვანი შრე ძლიერი, რა თქმა უნდა, ფუტკას გაუჭირდება მუშაობა. დააკვირდით, მკერდზე სამი წყვილი ფეხია, იქიდან მარჯვნივ და მარცხნივ, ხო, ექვსი ფეხი და ისაქვია ორი ფთა. ორივე საჭიროებს გამაგრებულ კუნთების საჭიროებას. ეხლა მე კიდე გავიმეორებ და გეტყვით, რომ მე არ განიხილავ მთლიანად ასფეთის შემადგენლობას და ასფეთის საჭიროებას, ყველა უკვე კარგად იცით. შემდეგი არის უკვე მუცელი. მუცელი შეზგება რგოლებისაგან. აქ არ არის ეგეთი გაძლიერებული მაგრად წარმოდგენილი ქიტინოვანი შეკ. აქ ცოტა სხვანაირად არის მუცელი. მუცლის სეგმენტები გარმონივით არიან დაკეცილი, ერთი მეორეში ჯდებიან. როდესაც შეჭამს საკვებს, გაიშლება ეს და მუცელი გადიდდება. როცა მაგალითად მშიერია, დაპატარავებული აქვს, უკვე მონელებული აქვს საწყის მონელებელი სისტემაში არსებული საკვები ნივთიერებები და უკვე დაპატარავდება მუცელი. ამიტომ ჩვენ მუცლის ზომას ნუ მივახცევთ ყურადღებას. ეხლა რატომ მინდა იცით, რომ ეს ახსნა? აი ძალიან ბევრი მეფუტკრეს უთქვია, რომ ვაიმე, დედა რო დაიბადა, რამხელა მუცელი ჰქონდა რა და მეორე დროს რომ ნახე, ისი დაპატარავებული იყო. ეს იცით რატო იყო? იმიტომ რომ როდესაც ბატრი უჯრედში იყო და ჭამდა საჭმენ, დაუგროვდა დიდი რაოდენობით და რო დაიბადა, ეს დიდი გაბერილი მუცელი გამოყვა. მაგრამ გარეთ რო გამოვიდა, უკვე ფეკალური მასისაგან განთავისუფლდა და მუცელი დაუპატარავდა. მაგრამ ის ისევე გაიზრდება ახალი
ულუფის საჭმლის მიღების. ეს იგი მე ის მინდა რომ გითხრათ რომ მუცლის სიდიდე შესაძლებელია დღეს ძალიან პატარა მოგეშვება თვალ უფრო გაბერილი იყო. ეს იყო დამოკიდე ეს დაკავშირებული არის საკვების მიღების პროცესთან. ეხლა აქ სხეულის ბოლოში არის ბოლოს სეგმენტები ორად მოკეცი და ქვეშიდან აქვს მოთავსებული შრამის ჯირკვალი. ეხლა ჩავიხედოთ შიგნით რა ხდება ორგანიზმში, რა ორგანოები აქვს ფუტკარს ისეთი რომ აი მაგალითად ყველაფერს იცავს, ხო ვამბობთ რომ ფუტკარს იცავს ფუტკრის ორგანიზმის ეს გარეგანი შრემ. საყლაპავი მილი გადაკვითავს ამ თავის თავს, შემდეგ მკერს. ეს არის საჭმლის მომნელებელი სისტემა. აი ამ სურათზე არის გამოხატული. რა თქმა უნდა, საჭმლის მომნელებელი სისტემა იწყება პირის აპარატით. პირის აპარატი გადაბულია საყლაპავ მილზე. გადაიკვეთავს საყლაპავი მილი მკერდს და ჩავა მუცლის ღრუში, სადაც შეუერთდება ჩიჩახს. ყველას ეგრე გონია, რომ ჩიჩახვი არის საჭმლის მომნელებელი ორგანო. ეს არის გამტარი, ეს საყლაპავი მილი და უკავშირდება ამ ჩიჩახს, სადაც მიმდინარეობს შემოტანილი ნექტრის ფილტრაცია. მე თქვენ გითხარით, როდესაც გამოივლის მეთქი პირის ღრუსთან, აქ დახვდება ზედა და ქვედა ყბის ჯირკვლები. ქვედა ყბის ჯირკვალი გამოიმუშავეს ფერმენტ ინვერტაზას. ინვერტაზა იმიტომ სჭირდება ფუტკარს, რომ იქიდან აღებული რთული შაქარი, რომელიც გამოჰყვა ყვავილის ნექტრიდან, დასალოს მარტივ შაქრებად. მარტივ შაქრებად დასაშლელს ზუსტად ამიტომ გაუჩინა ბუნებამ ინვერტაზა. წეღან მე წამოვისროლე და კიდევაც გითხრათ, რომელი ფუტკარიც იკვებება სულ შაქრით, არიან ეგეთი ფალსიფიკატორები, ხო იცით არა? იმას ინვერტაზა არ ექნება, გამიგეთ? არ მაშინ ორგანიზმი არ გამოყოფს, მაგრამ ნატურალურ პირობებში რომ იზრდება ნექტრიდან შემოაქვს ნექტარი გადაამუშავოს თაფლად, რა თქმა უნდა, იმას ინვერტაზა სჭირდება. იმიტომ რომ ინვერტაზა საჭიროა რთული შაქარი, რომელიც არის მცენარის ნექტარში, საქაროზა დაშალოს მარტივ შაქრებად, გამიგეთ? ამიტომ ეს რომ ჩამოვა და ჩიჩახში ჩავა, იწყება იქ ფილტრაცია, ინვერსია, რთული შაქრის მარტივ შაქრებად დაშლა. მაგრამ ერთხელ აღებული ულუფა ინვერტაზისა არ ყოფნის, ისევე ამუათხებს ზევით იმავე გზას გაივლის და მიხვდება იმ ჯირკვალთან. კიდე ერთ ულუფას გამოჟონილი ინვერტაზისას დაითრევს, კიდე ჩავა და რამოდენიმე რეის აკეთებს. ასე რომ უნდა წარმოიდგინოთ, რომ ის ერთი წვეთი ნექტარი რამდენ რთულ პროცედურას გაივლის.